კოლეგი ვთქვით დავიკავოთ ადგილები მომემზადოთ რეგისტრაციისთვის ყველა სწორად შემოიდეს დარბაზში. კოლეგებო, სადამ რეგისტრაცია ჩავატარებ, მაშინ მეც მინდა მოგმართოთ თქვენს და ჩვენ საზოგადოებას. მართლაც დაუვიწყარი საღამო გვაჩუქეს გუშინ ჩვენმა ბიჭებმა. კიდევ ერთი ოცნება აგვიხდა ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გასვლის შემდეგ. ახლა უკვე მერვედ ფინალში ვართ. რაც იყო ბევრი თაობის, როგორც ფეხბურთელის, ისე გულშემატკივრის ოცნება და ეს ოცნება გუშინ ჩემმა ბიჭებმა, მწვრთნელმა, მთლიანად გუნდმა, ფედერაციამ და განსაკუთრებული სიამაყეა, რომ ლევან კობიაშვილი არის ჩვენი კოლეგა, ამ მოწვევის პარლამენტის წევრი. განსაკუთრებული მადლობა მას, როგორც ჩვენ კოლეგას. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს ბიჭებს, უსურვოთ შემდეგი გამარჯვებები, როგორც ეს ოცნებები აგვიხდინეს, ასე უნდა აგვიხდეს შემდეგი ოცნებები და ჩვენ უკვე შემდეგ ეტაპებზეც უნდა გავიდეთ. მიულოცოთ ჩვენ ბიჭებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ არკეთებს. და უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ქართველ ხალხს, ჩვენს გულშემატკივრებს, რომლებმაც შექმნეს ის ატმოსფერო, რომ დაარწმუნეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ბიჭების და შექმნეს ის აურა, რომელმაც საბოლოოდ ეს გამარჯვება მოგვიტანა. ასე რომ აი ასეთი გამარჯვებული განწყობით ვთხოვთ, რომ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. ვთხოვთ, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმში. რეგისტრაცია გაიარა პარლამენტის 78-მა წევრმა, ფორუმი არის სამა გახსნილია. თოთ ხელისაწერი დავამტკიცოთ დღის წესრიგი, მადლობა. რთულია რა თქმა უნდა ამ ემოციურ ფონზე
სტომის წაყვანა ბოდიშინი და ასე მომიხადოთ ხმა ჩემი ხმისთვის, მაგრამ ასევე მოხსენებლებსაც ალბათ მოუწევთ ამ პროცესს, ამ გარემოებაში და ვითარებით წარმოქმნა პროექტების. გადავდივართ ამ პროექტების განხილვაზე. პირველი საქართველოს პარლამენტის დადგენების პროექტი საქართველოს პარლამენტის გამოკლებული წევრის გიორგი ცაგარაშვილის ადმინისტრაციის არჩილ გორდულაძის უფლებამოსილების ცნობის შესახებ მოხსენებელი ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. რაფექსზე შემოდის ბატონი არჩილი. მოგესალმებით კოლეგებო, ბატონო თავმჯდომარე, კიდევ ერთხელ ამ ამაღლებული განწყობით მივესალმოთ და მივესალმებით ცოტახანში ჩვენი გუნდის ახალ წევრს, რომელიც შემოგვიერთდება ჩვენ. დღეს საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა იმჟელა გიორგი ცაგარაიშვილის ნაცვლად ადგილმონაცვლის კანდიდატურაზე ბატონ არჩილ გორდულაძეზე. ჩვენ ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან მივიღეთ ყველა შესაბამისი დოკუმენტაცია, რაც გვაძლევს იმის უფლებას და იმის ნებას, რომ კომიტეტის დასკვნა ამასთან დაკავშირებით იყო დადებითი და მოგიწოდებთ, რომ უკვე პლენარულ სხდომაზე ჩვენ, როგორც ეს არის კონსტიტუციით და პარლამენტის რეგლამენტით განსაზღვრული, მხარი დაუჭიროთ ბატონ არჩილ გორდულაძის უფლებამოსილების ცნობას. იქნება არ არის არამოხსენებელს კომიტეტს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს გამოსვლა, დასკვნით სიტყვას უკსურთ. სულ გამარჯვების დღეს შემოსულიყავი და გამარჯვებით ყოფილიყო შენი საქმიანობა, ასე ვთქვათ, წარგზავნილი. მადლობთ. მადლობთ. ბატონო ირაკლი, თქვენ მეორე საკითხიც გამოსატანი, კი ბატონო. მეორე საკითხს ხომ გამოიტანოთ, კი ბატონო. ქრისტეს ლიგის მე-11 საკითხი სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით, აგაც მოხსენებელი ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ პირველი მოსმენით მოვისმინეთ საქართველოს ახლად არჩეული პრეზიდენტის ფიცის დადების ცერემონიალის განსაზღვრის, ასე ვთქვათ, შესახებ კანონში ცვლილებები. ამასთან დაკავშირებით გუშინ პირველი მოსმენით იქნა გამოთქმული გარკვეული შენიშვნები, რაც გაზიარებული იქნა. შემდგომ კომიტეტის სხდომაზე იქნა ეს საბოლოო ჯამში უკვე მეორე მოსმენისთვის ასახული და მზათვარს წარმოგიდგინოთ მუხლების მიხედვით. და გასახული რა ხალხის ცვლილებები კითხვებს ნახავ თუ არის პირველ მუხთან დაკავშირებით, თუ არის კითხვები? კითხვები არ არის. მეორე მუხთან კითხვები არ არის. თანამოხსენებელს არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლესობას არ სურს. დასკვნით სიტყვა თუ სურთ? დავალოდოთ, ვინ იქნება ამ ცერემონიალის, ასე ვთქვათ, გმირი მომავალი საპრეზიდენტო არჩევნებისათვის. კი ბატონო, მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი დღის წესრიგის მეორე საკითხი ადმინისტრაციო საქმეთა გათავისუფლების შესახებ კანონშულების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით მოხსენებელი ოკუპირებული ტერიტორიები და დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ირინე წაქაძე. მოგესალმებით, პატივცემულო პარლამენტის წევრებო. ამ პროექტის მეორე მოსმენა არის დღეს უკვე და მიუხედავად იმისა, რომ საკითხი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, პროექტის ტექსტის მოგრძალებულად გამოიყურება და სულ ორი მუხლისგან შედგება. ძალიან მოკლედ გეტყვით, პირველი მუხლის პირველ პუნქტში ასახული არის მისი ძირითადი შინაარსი, ანუ მოცემული არის იმ პირთა წრემ, ვისაც გავრცელდება საშაღავათო მიდგომა, და მეორე პუნქტში არის მოცემული აღსრულების ღონისძიება, რაც იმას გულისხმობს, რომ ადმინისტრაციული სახელისგან გათავისუფლება უნდა აღსრულდეს კანონის მიღებიდან 2024 წლის ბოლომდე პერიოდში. მეორე მუხლი კი ეხება კანონის ამოქმედებას. მადლობა. პირველ მუხლის პირველ პუნქტთან თუ არის კითხვები? არ არის. მეორე პუნქტთან კითხვები არ არის. მეორე მუხლთან კითხვები არ არის.
თანამოხსენებას არსულს გამოსვლა კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არსულს გამოსვლა დასკვნით სიტყვა თუ ქსურთ ერთი დაზუსტება მექნება მხოლოდ პირველი მუხლის მეორე პუნქტში შევიდა ერთი რედაქციული ცვლილება იურიდიული დეპარტამენტის რეკომენდაციით კი ბატონო რედაქციული თუ არის კარგი დასკვნით სიტყვა თუ ეს იყო მაშინ საკითხი განხილულია მადლობთ. შემდეგი დღეს ეს იგი მესამე საკითხი სოციალური მუშაობის შესახებ კანონშრომელში დასთავაზე მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი რატი იონათამიშვილი. მოგესალმებით მეგობრებო, ზადვარ მეორე მოსმენის წესით განვიხილოთ აღნიშნული ინიციატივა. მადლობა. პირველ მოხის პირველ პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე პუნქტთან კითხვები არ არის, მესამე პუნქტთან კითხვები არ არის, მეოთხე პუნქტთან კითხვები არ არის. მეხუთე პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე მოხთან კითხვები არ არის. თანამოხსენებას არსულს გამოსვლა კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არსულს დასკვნით სიტყვა თუ ქსურთ საქართველო იგებს. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი დღეს ეს იგი მეოთხე საკითხი ენერგეტიკისა და წყალმარაგების შესახებ კანონში ძველი შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი დავით სონგულაშვილი. გესალმებით, წარმოგიდგენთ მეორე მოსმენით ენერგეტიკის და წყალმარაგების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე კანონის პროექტს. პირველ მოხთან დაკავშირებით პირველ მოხში განხორციელდა რედაქციული ხასიათის ცვლილებები. კითხვები არ არის მეორე მოხთან დაკავშირებით. არ განხორციელებულა ცვლილებები. კითხვებიც არ არის თანამოხსენებას კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არსულს გამოსვლა დასკვნით სიტყვა თუ ქსურთ გილოცავთ. მადლობა, საკითხი განხილულია. შემდეგი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით მოხსენებელი ბატონი ირაკლი კირცხალია. მოგესალმებით. ატარო თავმჯდომარე კოლეგებო, ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ ბიჭებს ნამდვილად ამ ისტორიულ გამარჯვებას და უსურებ გამარჯვებას და მადლობა ბიჭებს და მადლობა ფედერაციას. რა შეეხება თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით წარმოგიდოთ და რა შეეხება მუხლებში საკანონმდებლო ტექნიკის თვალსაზრისით დაიხოცა კანონპროექტი და შესაბამისი ცვლილებები ასახულია წარმოდგენილ ტექსტში. შეგვიძლია გავიაროთ მხოლოდ ტექნიკური ხასიათის შესწორებებია. მე ბატონო, პირველ მოხრის პირველ პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე მოხრთან კითხვები არ არის. ამავე პაკეტში თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე ასევე მეორე მოსმენი წარმოგიდგენთ თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის შესახებ. აქაც ბატონო თავმჯდომარე მხოლოდ ტექნიკური ხასიათის შესწორებებია. ნო, პირველ მოხრის პირველ პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე პუნქტთან არ არის კითხვები. მესამე პუნქტთან არ არის კითხვები, მეორე პუნქტთანაც არ არის კითხვები. თანამოხსენებას კომიტეტს ოპოზიციას უმრავლესობას არსულს გამოსვლა დასკვნით სიტყვა თუ ქსურთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. ასევე თქვენი გამოსადანი არის ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში ცვლილების თაობაზე ცვლილება მეორე მოსმენით. გიზი ბატონო, მეორე მოსმენით წარმოგიდეთ ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონში და საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებას. საკანონო პაკეტმა განიცადა გარკვეული ცვლილებები შესაბამისად მზადვარ პუნქტობრივი განხილვისთვის. გიზი ბატონო, კითხვები პირველ მოხრის პირველ პუნქტთან არ არის, მეორესთან არ არის, მესამესთან არ არის, მეოთხესთან არ არის, მეორე მოხრთანაც არ არის. ერთი არის ბოლში ამოქმედების ვადა. განისაზღვრება 24 წლის 1 დეკემბერი. კი ბატონო. კითხვები არ არის. ამავე პაკეტში საგადასახადო კოდექსში შეტანილია. კი ბატონო. სახე. სრულდება.
პირველ მოხდომ. კი ბატონო, საქართველოს საგადასახადო კოდექსურების შეტანის შესახებ მეორე მოსმენით მზადვარ მოხმობრივ განხილვისთვის. კი ბატონო, პირველ მოხდომ პირველ პუნქტთან კითხვები არ არის, მეორე პუნქტთან არ არის კითხვები, მესამე პუნქტთან არ არის კითხვები, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდესთან კი მეშვიდესთან დაემატა შემდეგი შინაარსის მეშვიდე პუნქტში 153-ე ოხლის აქვე პუნქტის პირველი ნაწილის ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. რეზიდენტი ფიზიკური პირი, რომლის შემოსავალიც არ იმეგრება საქართველოში გადასახადის წყაროსთან გარდა იმპირებისა, რომლებიც საშემოსავო გადასახადით იმეგრებენ ამ კოდექსის მე-4 მუხლის მე-7 და მე-7 პრიმა ნაწილებად გათვალისწინებენ დაბეგვრის ობიექტების მიხედვით. ბ-ქვე პუნქტი მე-10 და მე-11 ნაწილებს ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. კერძოდ, საწარმო ორგანიზაცია და არარეზიდენტი საწარმოს მუდმივი დაწესებულება, საწარმოები, რომლებიც მოგების გადასახადით იბეგრებიან ამ კოდექსის 97 მუხლის პირველი, მესამე და მეცხრე პირმა და მეცხრე პირმა ნაწილებით გათვალისწინებული დაბეგვრის ობიექტების მიხედვით, ვალდებული არიან ყოველთვიურად არაუგვიანეს საანგარიშო თვის მომდენო თვის 15 წუთსა საგადასახადო ორგანოს წარუდგინონ დეკლარაცია მოგების გადასახადის შესახებ. და ასევე ფიზიკური პირები, რომლებიც საშემოსავლო გადასახადით იბეგრებიან ამ კოდექსის მე-4 მუხლის მე-7 და მე-7 პრიმა ნაწილებით გათვალისწინებული დაბეგვრის ობიექტების მიხედვით, ვალდებული არიან ყოველთვიურად არაუგვიანეს საანგარიშო თვის მომდენო თვის 15 წუთსა საგადასახადო ორგანოს წარუდგინონ დეკლარაცია საშემოსავლო გადასახადის შესახებ. ხოლო ეს არის შემდეგი მეთხრები არის მეორე არ არის ცვლილება არ არის მეორე მუხში არის იგივე ვადა აქაც ამოქმედების ვადა არის განსაზღვრული 2024 წლის 1 დეკემბრით. კი ბატონო, კითხვები არ არის თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა კომიტეტს ოპოზიციის კომიტეტებს ოპოზიციას რომელსაც არ სურთ დასკვნით სიტყვა თუქსურ არაფერი წინ ბევრი გამარჯვებისგან კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას მადლობა მადლობ საგიტრი განხილულია შემდეგი პარლამენტის რეგლამენტის პროექტი სამს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებების შეტანის შესახებ მეორე მოსმენი მოხსენებელი ბატონი გიორგი ჩაკვეტაძე გამარჯობა მეორე მოსმენით განსახილვად წარმოგიდგენთ პარლამენტის რეგლამენტის პროექტს რომელიც გულისხმობს პარლამენტის აპარატში სტაჟირების გავლის ახალ წესს და გთხოვთ მხარდაჭერას მზადვარო პუნქტობრივად განვიხილოთ კი ბატონო კითხვები პირველ მუხთან არ არის მეორე მუხთან არ არის თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არ სურს დასკვნით სიტყვა თუქსურ გილოცავთ ამ გამარჯვებას და წარმატებებს უსურებ ჩვენს ბიჭებს მომდევნო თამაშებში დიდი მადლობა მადლობა საკითხი განხილულია შემდეგი და ბოლო საკითხი და გვექნება კენჭისყრა და გთხოვთ ყველასო შემოხვიდეთ დარბაზში გავაკეთებს ხალხის განვითარების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენი მოხსენებელი ქალბატონი ბაია კვიციანი მოგესალმებით მე შევერდები მოლოცავს თქვენის ნებართვით გილოცავთ და ვულოცავ ჩვენს ბიჭებს მადლობა მათ ამ გამარჯვებისთვის და სულ წინსვლა და გამარჯობა ჩვენს ქვეყანას. მეორე მოსმენით წარმოგიდგენ განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შესახებ ცვლილებების შეტანის თაობაზე და პუნქტო პრიმუხლობრივად გავიაროთ. ბატონომ კითხები პირველ მოხლის პირველ პუნქტთან არ არის მეორე პუნქტთან არ არის მეორე მოხლთან არ არის მესამე მოხლთან არ არის მეორე მოხში არის პატარა ცვლილება ხო უბრალოდ ვადები დაკონკრეტდა საკოორდინაციო საბჭოს უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით და განისაზღვრა 2024 წლის 1 ნოემბრამდე კი ბატონო, კითხვები არ არის, მესამე მოხთანაც კითხვები. არ არის თანამოხსენებელს კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არ სურს გამოსვლა დასკვნით სიტყვა თუქსურ. მადლობა და გილოცავთ კიდევ ერთ. მადლობ, საკითხი განხილულია. კოლეგებო, ახლა ტექნიკური შესვენება 3 წუთი ყოველ შემთხვევაში შემოვიდეს დარბაზში და გვექნება კენჭისყრა.
Колегебо, снова განახლებული აქვთ ხო მოემზადოთ რეგისტრაციისთვის, ჩვენ გვექნება რეგისტრაცია კენჭის ყრა უფლებამოსილის ცნობაზე და მე ისე გვექნება ტექნიკური შესვენება სისტემის განათურთვისთვის, ამიტომ ერთი კენჭის ყრა ბანკ ჩავატაროთ და შემდეგ სისტემასაც გადავთვირთავთ და დაგვემატება ბატონი არჩილი. ვთხოვთ ყველა შემოხვიდეთ დარბაზში და მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. Вот моем заду с регистрацией ствис. Вот чарту от регистрации с режиме. Регистрация гаяпам 83 წევრმა ფორმი არის. ყურადღება მეგობრებო, კენჭს უყრით ახლა უფლებამოსილების ცნობას და გვექნება შემდეგ ტექნიკური შესვენება. კენჭი ეყრება პარლამენტის დადგენილების პროექტს საქართველოს პარლამენტის გამოკლებული წევრის გიორგი ცაგარეშვილის ადგილმონაცვლის არჩილ გორდულაძის უფლებამოსილების ცნობის შესახებ თხოვ ჩართოთ კენჭისყის რეჟიმში. ყურადღება კენჭისყა. Самода чудовище мохло 50 мунциамдеги дадгенеба მეგობრებო. Улоцалт батон арчес და усурет წარმატებულ საპარლამენტო საქმიანობას. 5 წუთი ტექნიკური შესვენება სისტემის გააკეთოს.
კოლეგი ბოსტომა განახლებულია. თუმცა არ არის დარბაზში თხოვნა შემოვიდნენ. გვექნება ახლა რეგისტრაცია და კენჭის ხმები, მათ შორის მაღალი კორუმის საჭიროების მქონე საკითხები. მოემზადოთ რეგისტრაციისთვის ყურადღება. თქო ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაცია. რეგისტრაცია გარ პარლამენტის 83 წევრმა კვორუმი არის, გადავდივართ კენჭის ხებზე. პირველი საკითხი არის საქართველოს უზენაეს სასამართლოს წევრების არჩევის საკითხი და აქ პროცედურულ განმარტებას გავაკეთებ და გთხოვთ ყურადღებას. საქართველოს უზენაეს სასამართლოს წევრების თანამდებობაზე ასარჩევად წარმოდგენილია სამი კანდიდატურა. ესენია გიზო უბილავა, ბადრი შონია, გოჩა ჯეირანაშვილი. საქართველოს უზენაეს სასამართლოს ერთი წევრის თანამდებობა დღის მდგომარეობით ვაკანტურია, ხოლო ორ თანამდებობაზე ვაკანსია წარმოიშვება 24 წლის 18 ოქტომბრიდან. კომიტეტმა იმსჯელა ამ საკითხზე და დასკვნაში გვთავაზობს წარმოდგენილ კანდიდატებს კენჭი ეყაროს ანბანურად. ის კანდიდატი, რომელიც პირველი აირჩევა უზენაეს სასამართლოს წევრის თანამდებობაზე გამწესდეს დადგენების მიღებისთანავე, ხოლო დანარჩენი ორი კანდიდატი 24 წლის 18 ოქტომბრიდან. გთხოვთ თქვენს თანხმობას აღნიშნული წესის კენჭისყრის ჩატარებისთვის ხელისაწვევით, მადლობა. ასე რომ ანბანურად უყრით ახლა ამ კანდიდატებს, ან ზოგადად არის დღესდღეობით არის ერთი ვაკანსია, ორი ვაკანსია წარმოიშვება 18 ოქტომბრიდან, სამი კანდიდატი არის წარმოდგენილი ამ ერთ არსებულ და ორ სამომავლო ვაკანსიაზე. ანბანური წესით უყრით, პირველი ვინც მიიღებს 76 ხმას, შეუდგება დღეიდან უკვე უფლებამოსილების შესრულებას, დანარჩენი ორი თუ კი ისინი მიიღებენ მხარდაჭერა 76 დეპუტატისა, 18 ოქტომბრიდან შეუდგებიან უფლებამოსილების განხორციელებას. ვთხოვთ ყურადღებას, ვინაიდან მაღალი კვორუმი არის საჭირო. ასე რომ კენჭი ეკრება საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტს გიზო უბილავა საქართველოს უზენაესი სასამართლოს წევრად არჩევის შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. ყურადღება, მაღალი კვორუმი არის საჭირო. ოთხმოცი მომხრე ნული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ულოცავთ ბატონ გიზო უბილავას უზენაეს სასამართლოს წევრად არჩევას და ის უფლებამოსილებას შეუდგება უკვე დღეიდან. შემდეგი საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტი ბადრი შონია საქართველოს უზენაეს სასამართლოს წევრად არჩევის შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი.
68 მოხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ვუოცავთ ბატონ ბადრიშონია საქართველოს უზენაეს სასამართლო წერილად არჩევას. ის უფლებამოსილების შესრულება შეუდგება 18 ოქტომბრიდან. Და მესამე პარლამენტის დადგენილების პროექტი გოჩა ჯეირანაშვილის საქართველოს უზენაეს სასამართლო წერილად არჩევის შესახებ. თხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Самоза 18 მოხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ვულოცავთ ბატონ გოჩას საქართველოს უზენაეს სასამართლო წერილად არჩევას. ის უფლებამოსილების შესრულებას შეუდგება 18 ოქტომბრიდან. Შემდეგი საკითხი არის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრების მეურვეობის არჩევის საკითხი. აქაც სამვაკანსიაზე გამოცხადდა კონკურსი. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის მეურვეობის კანდიდატების შესარჩევი საპარლამენტო საკონკურსო კომისიამ შეარჩია და შესაბამის სუბიექტებს წარმოუდგინა 11 კანდიდატურა. აქედან საქართველოს სახალხო დამცველმა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესმა საბჭომ და საპარლამენტო უმრავლესობამ პარლამენტს წარუდგინეს თითო კანდიდატურა. რეგლამენტის 219 მუხლის მე-12 პუნქტის შესაბამისად თუ ვაკანსია ერთზე მეტია და ისინი უნდა შეივსოს საქართველოს სახალხო დამცველის, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს და საპარლამენტო უმრავლესობის კვოტებით, ჯერ აირჩევა კანდიდატი საქართველოს სახალხო დამცველის კვოტით, შემდეგ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს კვოტით და ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობის კვოტით. ანუ არის სამი ვაკანსია და როგორც ვიცით, ბორჩი არის კვოტები, ანუ ერთი ვაკანსია არის სახალხო დამცველის კვოტით, ჯერ ამას უყრიდკენ, შემდეგ აჭარის კვოტით და ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობის კვოტით. ამ სამ კანდიდატს უყრით კენჭს და აქაც მაღალი კვორუმი არის საჭირო, გთხოვთ ყურადღებას. პირველი კენჭი ეხება პარლამენტის დადგენილების პროექტს იზაბელა ოსიპოვა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად მეურვედ არჩევის შესახებ სახალხო დამცველის კვოტით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი, ყურადღება, მაღალი კვორუმი არის საჭირო. ოთხმოცი მოხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. შემდეგი პარლამენტის დადგენილების პროექტი სოსოს ტურუას საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად არჩევის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს კვოტით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. ოთხმოცი მოხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია და ბოლოს დადგენილების პროექტი გიორგი იაკობაშვილის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრად არჩევის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის კვოტით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი, ყურადღება, მაღალი კვორუმი არის საჭირო. Самоза 19 მომხრე 0 წინამდეგი დადგენილება მიღებულია. Შემდეგი ორგანული კანონის პროექტი ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ორგანულ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენი. თხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი, მაღალი კვორუმია აქაც საჭირო. Самоза 18 მოხრე 0 წინააღმდეგი კანონი მესამე მოსმენით მიღებულია. Და აქვე არის პარლამენტის დადგენილების პროექტი ენერგო დამოუკიდებლობის სახელმწიფო კონცეფციის დამტკიცების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი, აქაც მაღალი კვორუმი არის საჭირო. გთხოვთ ყურადღებას. Самоза 19 მოხრე 0 წინამდეგი დადგენილება მიღებულია. გადავდივართ შემდეგ კანონპროექტებზე. ბევრი კერძახელი საკითხი გვაქვს, ასე რომ გთხოვთ კონცენტრაციას. შემდეგი უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი.
Samozřejmě, mohli jsme si nám říct, kanon mezi mosmet, mohli bychom. A máme pak ještě profesí, kanon chleby, že se o kanon chleby, mezi mosmet, to čartu kentiske srežíme. Samozřejmě, když jsme ti mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, kanon, tebe schválit, kanon, tebe by se sám kanon, šit, tebe by se ten stav obozil, my se musíme mít, to je čarta, kanon, čistka s režimem. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, tato skodešit, sule by se ten šest sahé projekty, my se musíme mít, to je čarta, kanon, čistka s režimem. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, jde paketi, my se musíme mít. Šéfem kolchaty dáčil teritorium, všechny sada martuše sami kanuši, cule by se šetání stavbazy, my sami musíme to čartot kenčeské srežíme. Otvoci mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. Საქართველოს ადმინისტრაციულ სამართლებრივ კოდექსში ცვლილება მესამე მოსმენის თქო ჩართო კენჭისკის რეჟიმი. Samozřejmě, mohli jsme mít nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, já bych šel kanon, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, sice samozřejmě, když si chceme, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, administrace samozřejmě, kodexi, culeva, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, administrace samozřejmě, kodexi, culeva, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, klau, administrace, kodexi, culeva, šit, culeva, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme. Samozřejmě, když mohli, no, ti nám děti, kanon, my se musíme mít. A moje paketi, klau, administrace, samozřejmě, kodexi, culeva, šit, culeva, my se musíme mít, to je čarta, kenčeské srežíme.
67 მოხრე 0 ძინაამდეგი კანონი და თრიალ პაკეტი მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგი ენერგო ეფექტურობის შესახებ კანონში ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონ მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში შენობის ენერგო ეფექტურობის შესახებ კანონს ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათექვსმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი პაკეტი მესამე მოსმენით მიღებულია. შემდეგი დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათხუთმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონ მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდაჩვიდმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონ მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში მეცამეტე შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდაჩვიდმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში რეაბილიტაციისა და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდაჩვიდმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებულია. ამავე პაკეტში საახსოვრო წარმოებების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამოცდათვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებულია. შემდეგი საკითხი, კოლეგებო, გამომდინარე იქიდან, რომ ეს კანონი ხო უკვე აღარ არის, შესაბამისად ჩასაგდები არის მოხსენებელმა მეორე მოსმენის დროსაც ამაზე მიუთითა. ამიტომ გთხოვთ ყურადღებას, ეხლა რაც დადგება ამ პაკეტში ეს პროექტი, უნდა ჩავაგდოთ, ამიტომ ხარი არ დაუჭიროთ. კერძოდ სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში ცვლილება მესამე მოსმენით, ხო, ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი და გთხოვთ ხარი არ დაუჭიროთ.
ექვსი მოხდეთ ექვსი წინააღმდეგი პროექტი მიღებული არ არის. ამავე პაკეტში საჯარო შესყიდვების შესაგამისრებლად მესამე მოსმენი ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. ახლა უნდა დაუჭიროთ ხარი. სამოცდათექვსმეტი მომხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში საჯარო სამსახურის შესავალ კანონშრომა მესამე მოსმენით თხოვ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათხუთი მოხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონშრომა მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათექვსმეტი მოხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში ფასიან ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონშრომა მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათვრამეტი მოხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში საქართველოს საგადასახადო კოდექსის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათექვსმეტი მოხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში ადმინისტრაციულ სამართლებრივი კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათექვსმეტი მოხრე ნულ წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში ორგანული კანონის პროექტი ეროვნული ბანკის შესახებ კანონის ცვლილების შეტანის დაავადებაზე მესამე მოსმენით თხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. ყურადღება, ორგანული კანონი არის, მაღალი კვორუმი არის საჭირო. ყურადღება, მაღალი კვორუმი არის საჭირო. სამოცდათშვიდმეტი მოხრე ნული წინააღმდეგ კანონ მესამე მოსმენით მიღებულია. ბოლო პროექტი ამ პაკეტში აუდიტის სამსახურის შესახებ ორგანულ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. ყურადღება, მაღალი კვორუმი არის საჭირო. სამოცდათვრამეტი მოხრე ნული წინააღმდეგი პაკეტი მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგი ზოგადი განათლების შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათვრამეტი მოხრე ნული წინააღმდეგი პროექტ მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი სავალდებულო სერტიფიცირებებზე დაქვემდებარებული სასოფლო სამეურნეო კულტურათა ჯიშების შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში. სამოცდათვრამეტი მოხრე ნული წინააღმდეგი პროექტ მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი რადიაციული დაცვის ბირთვული უსაფრთხოებისა და დაცვის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმში.
Samozat, Hutwedi Mohen, Utinamde, Project Melmosmet, Shemdek, Tushetis, Batara Babaneuris, Dagodi Seda, Washlovan, that's the territory of Shakespeare, Marches, Kalusram, Pilumeni Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Project Pirulimus Mint, Shendegi Parliament, Stadgilim's Project, or its Sosda Samson, Sakatoshi, Ademis Supremator, Taospre, Dats, Komorov Shesahev, Sakatos, Sakaho, Damsolis, Angarish, Taubaze, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Dadgeni Leba, Mirabuli. Shemdegi, Kalmis Project, Administrator Samodorota, Codex Sulevshita Shesaheb, Mesame Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Kanon Mesame Mosmeri, Mirabuli. Shemdegi Sakzao, Mozraobis Shesaheb, Kanon Sulevshita Mesame Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Kanon Mesame Mosmeri, Mirabuli. Amvoje paketshi Administratsiis Samodorota Kodeksit Sulebis Proekti Mesame Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Paketi Mesame Mosmeri, Mirabuli. Shemdegi Sakzao, Mozraobis Shesaheb, Kanon Sulevshita Mesame Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Kanon Mesame Mosmeri, Mirabuli. Amvoje paketshi Administratsiis Samodorota Kodeksit Sulevshita Mesame Mosmeri, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Paketi Mesame Mosmeri, Mirabuli. Shemdegi Adamis, Sisqlis da Misi Komponentebis, Kharisqisa da Usaphtqobis Shesaheb, Kanonshi Tsvleba, Erti Mosmerit, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Tsvleba Mirabulia, da amvoje paketshi Erti Mosmeri, Samokhalako Kodeksi Tsvleba, Tho Chartered Kentis Regime. Samozat, Texotim Ohren, Ulcina Amdegi, Proekti Mirabuli. Kolegebo, ekhla gvaqts vetos saketkhi, amiton vtkvalt quradghebas, rogorc vicit protsedurulad, jer Kenchi eqreba prezidentis shenishvnebs, da mas shemdeg tu am shenishvnebs ar gaviziarebt, shemdeg ukve khelakhla eqreba Kenchi tavdapirvel kanons, romelits miigo parlamentma. Amiton, pirveli Kenchis khna aris prezidentis shenishvnebis Kenchis khna.
შესაბამისად, კენჭი ეხება ორგანო კანონში, საარჩევნო კოდექსში, ცვლილების შეტანის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნებს. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი. ნული მომხრე 63. წინააღმდეგი შენიშვნები გაზიარებული არ არის. ახლა ხელს უყრით ხელახლა საარჩევნო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ ორგანულ კანონის პირვანდელ რედაქციას. თქო ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი და ყურადღება მაღალი კვორუმი არის საჭირო. სამოცდა თვრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, კანონი თავდაპირველი რედაქციით არის მიღებული. შემდეგი პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მეორე მოსმენით თქო ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი. სამოცდა თორმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პროექტი მეორე მოსმენით მიღებული. შემდეგი გახლავთ ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ პაკეტი, კოლეგებო. გუშინ უმრავლესობის ლიდერის წინადადებით გადავდეთ კენჭისხრა დღევანდელ დღეზე, რათა ოპოზიციას ქონოდა შესაძლებლობა დაფიქრებულიყო ვის მხარეს დგებიან ისინი? დგებიან ისინი საქართველოს მხარეს, დგებიან ისინი ქართული საზოგადოების მხარეს, თუ არიან ისინი პროპაგანდის და მათი სხვა პოლიტიკური გარე ჯგუფების ზეგავლენის ქვეშ და ამიტომ არ იღებენ ამ კენჭისხრაში მონაწილეობას? როგორც ხედავთ, ოპოზიციიდან გირჩი არის წარმოდგენილი, მხოლოდ კენჭისხრის დროს ასევე ევროპელი სოციალისტებიც გახდნენ დღეს. სხვებმა ეს არჩევანი გააკეთეს და გააკეთეს არა საქართველოს და ქართული საზოგადოების სასარგებლოდ, როგორც ჩანს, და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ახლა უკვე ჩავატაროთ კენჭისხრა ამ პაკეტზე. პაკეტად ეხრება კენჭი პირველი მოსმენით. გთხოვთ, კენჭი ეხრება კანონის პროექტს ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ პირველი მოსმენით პაკეტს. გთხოვთ ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი. სამოცდა თვრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პაკეტის ეს ნაწილი პირველ მოსმენით მიღებულია და პაკეტიდან გამომდინარე ორგანული კანონის პროექტი შრომის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით. ხო ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი. მაღალი კვორუმია აქ საჭირო. სამოცდა თვრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პაკეტი პირველი მოსმენით მიღებულია. ნამდვილად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს პარლამენტმა 17 მაისს, ის სახალხო რეფერენდუმი, რომელიც მთლიანად საქართველოში ჩატარდა, სადაც საქართველოს მილიონმა მოქალაქემ თავისი გამოსვლით ქუჩაში დაადასტურა მხარდაჭერა ამ პაკეტისა, დაადასტურა მოთხოვნა, რომ პარლამენტმა მათი ხმა აქციოს კანონად. დღეს პარლამენტმა ამისკენ პირველი ნაბიჯი გადადგა და პირველი მოსმენით მიიღეთ ეს პაკეტი. გარდა ამისა, ჩვენ განვიხილეთ კონსტიტუციური კანონის პროექტი და იცით, რომ კონსტიტუციური კანონის მიღება სჭირდება იმისთვის, რომ კესია ჩევდეს დაში 3/4. ოპოზიცია არ იმყოფება დარბაში, ამიტომ მე ამ კენჭისხრას გადავდებ შემდეგი პერიოდისთვის, როდესაც ოპოზიცია იქნება დარბაში და მათ მოუწევთ ამ გადაწყვეტილების მიღება კონსტიტუციურ პროექტთან დაკავშირებით, ასე რომ ისინი ამ პასუხისგებლობას, რომ დააფიქსირონ თავის პოზიცია, ვერ გაექცევიან საზოგადოების წინაშე ამ პასუხისგებლობის
დანახება და ჩვენება და ამ არჩევანის გაკეთება მოუწევთ სტომათა დარბაში, ასე რომ ეს კენჭისხა გადაიდება იმ დროისთვის, როდესაც ოპოზიციას ვიხილავთ დარბაში და ჩატარდება იმ დროს. შემდეგი, ჩვენ გვაქვს დადგენილების პროექტი საქართველოს ეროვნული ბანკის 24-25 წლების ანგარიშგების გარე აუდიტის განსახორციელებლად დამოუკიდებელი აუდიტორული ფირმების არჩევის შესახებ. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ თვრამეტი მოხრე, ნული წინააღმდეგი, დადგენილება მიღებულია. შემდეგი დადგენილების პროექტი აუდიტის სამსახურის 24-25 წლის ფინანსური აუდიტის განსახორციელებლად აუდიტორული ფირმების არჩევის შესახებ. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ თვრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, დადგენილება მიღებულია. შემდეგი დადგენილების პროექტი 23 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების შესახებ საქართველოს მთავრობის ანგარიშის თაობაზე. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ თვრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, დადგენილება მიღებულია. შემდეგი დადგენილების პროექტი აუდიტის სამსახურის 23 წლის საქმიანობის ანგარიშის თაობაზე. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ თექვსმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, დადგენილება მიღებულია. შემდეგი სახელმწიფო ენერგეტიკული პოლიტიკა და მისი დანარჩი საქართველოს ენერგეტიკისა და კლიმატის ეროვნული ინტეგრირებული გეგმა სტამტკიცების შესახებ. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ შვიდი მომხრე, ნული წინააღმდეგი, მიღებულია. შემდეგი ადმინისტრაციული სახელმწიფოსგან გათავისუფლების შესახებ კანონსრულება მეორე მოსმენით. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდაჩვიდმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი სოციალური მუშაობის შესახებ კანონსრულება მეორე მოსმენით. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათექვსმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი ენერგეტიკისა და წყალმარაგების შესახებ კანონსრულება მეორე მოსმენით. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდაჩვიდმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონსრულების პაკეტი მეორე მოსმენით. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. სამოცდათ თორმეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, პაკეტი მეორე მოსმენით მიღებულია. შემდეგი ლატარების აზარტული და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონსრულების პაკეტი მეორე მოსმენით. ვთხოვ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი.
შემდეგ პროექტი შედევა მაღალი კვორუმი გთხოვთ ყურადღებას რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ მეორე მოსმენი გთხოვთ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი ყურადღება მაღალი კვორუმი არის საჭირო ყურადღება კოლეგებო მაღალი კვორუმი სამოცდა თვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია შემდეგი განათლების ხარისხის განვითარების შესახებ განვითარება მეორე მოსმენით თქო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი სამოცდა თექვსმეტი მომხრე ნული წინააღმდეგი პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია და ბოლო კენჭისხევის საკითხი სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ განვითარება მეორე მოსმენით თქო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი სამოცდა თვრამეტი მომხრე ნული წინააღმდეგი პროექტი მეორე მოსმენით მიღებულია კოლეგებო, სამის ნახევარზე გთხოვთ, რომ ყველა ვიყო დარბაში, გვექნება კენჭისხრები მესამე მოსმენისთვის, სამის 25 წუთზე ბიუროს ხდომა, ნახევარზე იქნება კენჭისხრები, დღეს პარლამენტში ასევე დელეგაციები გვყავს და ამიტომ გთხოვთ, რომ ზუსტად ვიყოთ სამის ნახევარზე, რათა ჩავატაროთ კენჭისხრები და ასევე იქნება გირჩის თავისუფალი ტრიბუნა კენჭისხრების შემდეგ. შესვენება სამის ნახევრამდე.